შინაგან საქმეთა სამინისტროს ორმა თანამშრომელმა, რომელიც ციურიხში სოზარ, სუბარისა და ჟურნალისტ ვახტანგ კობახიძის შეხვედრის ჩაწერას ცდილობდნენ, სამი კვირა შვეიცარიის ციხეში გაატარეს. შემდეგ კი საქართველოში იყვნენ დეპორტირებულები. გაზეთ ნოიე, ციურიჰერ, ცაიტუნგის, ცნობით, შემთხვევა, აპრილში მოხდა სოზარ, სუბარი, ვახტანგ კობახიძეს 11 აპრილს ციურიხის სასტუმრო მარიოთში ხდებოდა. სტატიის ავტორი სილვია შტიობერი წერს, რომ შეხვედრა საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროს ორი თანამშრომელი საკმაოდ დაუფარავად იღებდა ისინი ჩამწერი მოწყობილობიანად ადგილზე დააპატიმრეს. შემთხვევა გაზეთ შვეიცარიის არის უშრობის სამსახურმაც დაუდასტურა. ავტორი ამბობს, რომ ეს უცხოეთში მყოფი ოპოზიციონერი პოლიტიკოსების ფარული მოსმენის პირველი შემთხვევა არ არის და 2010 წელს ბერლინის სასტუმრო ადლონში შემდგარი შეხვედრის ჩანაწერს იხსენებს, რომელიც ქართულ მედიაში გამოქვეყნდა. მეცხრე არხის სტატიის ავტორს სილვია შტიობერს დაუკავშირდა, რომელმაც დაადასტურა, რომ საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლები შვეიცარიის სამართალდამცველებმა ნამდვილად დააკავეს. თემას მალხაზ ჭკადუა განაგრძობს პირდაპირ ეთერში. მალხაზ გისმენთ. თავარი მოქმედი გმირი ამ ისტორიაში არის სოზარ სუბარი, რომელიც ჩასული იყო ჟურნალისტ ვახტანგ კომახიძესთან იმისთვის, რომ გაერკვია იმ შესაძლო საფრთხის შესახებ, რომელიც შეიძლებოდა თქვა დამოკრებოდა კოალიცია ქართული ოცნების ლიდერს ბიძინა ივანიშვილს. მე შეგახსენებთ, რომ რამდენიმე თვის წინ, კონკრეტულად კი აპრილის დასაწყისში, ვახტანგ კომახიძის მიკრობლოგში ფეისბუქზე გაჩნდა ინფორმაცია იმ შესახებ, რომ ვახტანგ კომახიძეს ერთ-ერთმა მაღალმა ჩინოსანმა მიაწოდა ინფორმაცია იმ შესახებ, რომ შესაძლოა დაგეგმილი იყოს ბიძინა ივანიშვილის წინააღმდეგ გარკვეული ქმედება, რომელიც მის ლიკვიდაციას ისახავს მიზნად. სოზარ სუბარის მიერ, როგორც კი გაჩნდა ეს ინფორმაცია, ვახტანგ კომახიძესთან ჩავიდა თავად და ასევე არჩილ კვილაშვილთან ერთად, რომელიც გახლავთ ასევე კოალიცია ქართული ოცნების ერთ-ერთი იურისტი. სოზარ სუბარს არ გაკვირვებია ის ინფორმაცია, რომელიც გაჩნდა შვეიცარიულ გამოცემაში. მან თუმცა აღნიშნა, რომ მას საეჭო არაფერი შეუნიშნავს არც მისი ქალაქში გადაადგილების დროს, არც იმ საუბრის დროს, რომელიც გაიმართა ციურიხის ერთ-ერთ სასტუმროში. სოზარ სუბარმა ასევე აღნიშნა, რომ ის ინფორმაცია, რომელიც გამოაქვეყნა გამოცემა ნოიე ციურიჰერ ცაიტუნგმა და ჟურნალისტი სილვია შტიობერი არის მისი ავტორი, ეს არ იწვევს, თუმცა არც ის ფაქტი გაკვირვებია, რომ ამ ინფორმაციას უარყოფს შინაგან საქმეთა სამინისტრო. ახლა მითხრა, რომ ის თავს შეიკავებს იმ ადამიანის დასახელებისგან, ვინც ეს ინფორმაცია მიაწოდა, იმიტომ რომ ის საქართველოშია და ცერეზული საფრთხე შეექმნება. და იქ შეიძლებაოდეთ ასევე, რატომ შეიძლებაოდა დასჭირებოდა იმ ადამიანს, ვთქვათ, ამ ინფორმაციის გამჟღავნება, როცა არსებობდა გარკვეული საფრთხე. ხა ადამიანები, რომლებიც ისმენდნენ, ბევრს ვერაფერს გაიგებდნენ, იმიტომ რომ მათი ინტერესი იყო ეთქობა, რომ საიდან გაჟონ ამ ინფორმაციამ და ვინ არის იქ შიგნით ამ ინფორმაციის წყარო, ამას ისინი ვერ გაიგებდნენ. თუმცა თავისთავად ის, რომ ჩამოვიდნენ და შვეიცარიაში ატარებდნენ მოსმენას, ეს არის კანონის ძალიან სერიოზული დარღვევა. გაზეთ ნოიე ციურიხე ცაიტუნგში სილვია შტიობერის მასალა წერილის სტატია სათაურით ფული ძალაუფლების წინააღმდეგ 6 აგვისტოს გამოქვეყნდა. იქ საუბარია, თუ როგორ უთვალთვალებდნენ სოზარ სუბარს და არჩილ კვილაშვილს ვახტანგ კომახიძესთან ერთად სასტუმრო მერიოთში, რომელიც მდებარეობს ციურიხში. აქ ასევე საუბარია იმაზე, რომ სილვია შტიობერს, რომელიც გახლავთ გერმანელი ჟურნალისტი, ინფორმაცია ქართველი სამართალდამცველების მოქმედების სახებ დაუდასტურა და მათი დაკავების შესახებ დაუდასტურეს, როგორც შვეიცარიის უშრობის სამსახურში, ასევე შინაგან საქმეთა სამინისტროში. ჩვენ საშუალება ჰქონდა დღეს სტატიის ავტორს უშუალოდ გავსაუბრებოდით, მან კიდევ ერთხელ მოგვაწოდა ეს ინფორმაცია და დაადასტურა ყველა ფაქტი, ყველა წყარო, რომელიც მის სტატიაში მოხსენებული, ეჩს არ იწვევს. შემიძლია მხოლოდ ის გითხრათ, რომ ინფორმაცია ჩემი წყაროსგან მივიღე და ეს შვეიცარიის უშიშროების სამსახურმაც დამიდასტურა. ინფორმაციის თანახმად 11 აპრილს სოზარ სუბარი ერთ თანხმლებ პირთან ციურიხში ჩავიდა. 11:30-ზე მათ შეხვედრა ჰქონდათ ვახტანგ კომახიძესთან ციურიხის მარიოთში. გამ შეხვედრის შემდეგ სუბარი და თანხმლები პირი უკან გაფრინდნენ. ამის შემდეგ დააპატიმრეს საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროს ორი თანამშრომელი. მათთან მოსასმენი მოწყობილობა ჰქონდათ. სამი კვირა დაკავებულები იყვნენ და შემდეგ მათი საქართველოში დეპორტირება მოხდა. ის, რომ სოზარ სუბართან შეხვედრა ნამდვილად ჰქონდა, ვახტანგ კომახიძემ დამიდასტურა.
ჟურნალისტისგან განსხვავებით ინფორმაცია მის შესახებ, როგორც უკვე მეცხრე არხის აყოლებულმა გაიგო უარყო შინაგან საქმეთა სამინისტროში, ჩვენ დაუკავშირდეთ უწყების პრეზიდენტის ხელმძღვანელს სალმე მახარაძეს, რომელმაც თქვა, რომ მსგავს ფაქტს ადგილი არ ჰქონია და შესაბამისად შვეიცარიული გამოცემის მიერ გავრცელებული ინფორმაცია სიმართლეს არ შეესაბამება. ჩვენ ასევე ვეცადეთ დავკავშირებოდით საქართველოს საელჩოს შვეიცარიაში, იქ ერთ-ერთი მდივანი დაკვირდა, რომ საქმეს ვითარებას გაარკვევდა, თუმცა ჩვენს შემდგომ სატელეფონო ზარებს არავინ პასუხობს. რაც შეეხება თავად კიდევ ერთ მოქმედ გმირს, არჩილ პილაშვილს, რომელიც გახდათ სოზარ სუბართან ერთად ჩასული ვახტანგ კობახიძესთან შვეიცარიაში, ჩვენ მას უახლოეს დროში დაუკავშირდები და ვრცელ რეპორტაჟს დღის მთავარ გამოშვებაში შემოგთავაზებთ. სოსო, დიდი მადლობა, მალხაშ კადუა საუბრობდა პირდაპირ ეთერში.